გამარჯობა. მოგახსენებთ დევანდელი საკოორდინაციო საბჭოს სხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ. Როგორც ცნობილია, სკოლებში არის არდადაგები 29 დეკემბრიდან 17 იანვრის ჩათვლით და ამასთან დამატებით საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ უქმედღეებად გამოცხადდეს 10 იანვრამდე პერიოდი 1 იანვრიდან დაწყებული. Ეს ეხება საჯარო დაწესებულებებს, ხოლო კერძო სექტორმა შეუძლია თავისით მიიღოს გადაწყვეტილება და იგივენაირად უქმედღეებად გამოაცხადოს 1-დან 10 იანვრამდე პერიოდი. Სხვა დამატებითი შეზღუდვა დაწესებული ამ მომენტში არ არის და არც სხვა შემსუბუქებები საბჭოზე გადაწყვეტილი არ ყოფილა. Კი ბატონო. Როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში უკვე დაფიქსირდა ომიკრონის შტამი და მიმდინარეობს კიდე კვლევა რამოდენიმე შემთხვევაზე და პოტენციალი იმისა, რომ ჩვენთანაც ამ ვირუსის გავრცელება მოხდეს ხადია მაღალია. Შესაბამისად, კლუბებთან მიმართებაში, ანუ ლიბერალიზაცია მიმართულებით დღეს არ არის, ანუ არ მიგვიღია გადაწყვეტილება კლუბების გახსნასთან დაკავშირებით. Imitom rom tendenția ce unahot putem să plioși, sadat dașebuli, o să fie nova ikat, șez gudu ebi da gaukme ebi mokme debs. Rače heba șromis inspecția zda chatare bulgonizi ebebs, tchadiam chatare bulgonizi ebebi șesa heb vicit, da arastori informația rom, șromis inspecția s-ar mă uftenia reagire ebebi. Șromis inspecția mgana hoție la canonit gansa zvuli. Caspie mai înțambogen. Საქართველოში საქართველოში არის კანონი, რომლის წინაშეც ყველა ვართ ერთნაირ. Კანონი ამბობს, რომ აკრძალულია აღნიშნული ღონისძიებების ჩატარება. Მაინც ჩაატარებენ, ლოგიკა არ მესმის. Კიდევ ერთხელ, შრომის ინსპექციამ ჩაატარა ის ღონისძიებები, რომელიც მას კანონმდებლობით აქვს დანიშნული.